Сахам вам швидобса, мегубрево, рогур харт, моги салме вит хвелас, хвелас, хвелас. Аба рахтеба ткентан моми хевит. Моми хевит ром мец моги хвет. Ту ар моми хвет, арц ми ар моги хвет. Ицит ра арис, мегубрево, ძალიან კარგი ამბავი, მინდა გითხრათ. ხმა. ხმა, საწახვედი. ძალიან კარგი ამბავი, მინდა გითხრათ. გააქტიურდა ჩემი შემოქმედება. თქვენ ალბათ გეცოდინებათ ჩემი ვიდეოებიდან, ვინც ჩემი მსმენელი ხართ, რომ ჩემთან არის ფაზები. მოკლედ მომენტები, როდესაც მომწიფების პერიოდია და შემდეგ გადმოსვლის პერიოდია. მოდი, აი ვულკანი მომწიფდა და მე ამოხეთქავს ხოლმე, ახლა რა მეკუპრება. მოკლედ იწერა, ნახეთ ხან სადა, ხან როგორ იწერა და ახლა მინდა რომ გადავიტანო ზუსტად აი აქ. გააქტიურებულია ფაზა სცენარი, ჩვენი სცენარი. აი ეს არის სცენარი, მეგობრებო, რაზეც ვმუშაობ მე უკვე რამდენი წელია. და აი ამ სცენარის მიხედვით, მეგობრებო, მოდი ბევრს აღარ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ბევრი ქურდები არიან გარეთ. ისე გააქტიურდა ეს ფაზა, როდესაც მეუბნება სცენარი, რომ დამწერე, მოდის იდეები. მოკლედ ერთი სიტყვით, დღეს ჩემი მეუღლე მოდის და მე ვნახე, აი ეს მუსიკა მოუხდება ზუსტად აი ამ ფილმს ორა და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ აი ძალიან საინტერესო რა იყო, იცი? ჩემო მეუღლე ჩართო დღეს რაღაცა საუნდი რა, საუნდტრეკს დავარქმე მე, როცა ჩემი ფილმისთვის გამოვიყენებ, მაგრამ სიმღერა, მოკლედ სონგი. ხო და ვეკითხები რომ თქვი ამის შინაარსი მითხარი მეთქი რა არის, თქო რა აქ რასიძახიან ზუსტად, თქო და მოგეხსენებათ ჩემი გერმანული ხა იმდენად კარგი არ არის, გერმანული კი არა და ინგლისური იმდენად კარგი არ არის, მაგრამ ლირიკში შემიძლია პრინციპში გერმანულად ვათარგმნინო, მაგრამ მაინც სხვა ადამიანის გაგონილი ყური სხვა რამეს იგებს ხოლმე და მეუბნება ესეთ რამეს, რომ ეს საუნდ, ეს მუსიკაო შემფილს მაგრად მოუხდებაო რა და უსმინე და მეთქი ზუსტია. გაარტყი. Yes. ხო, ეხლა რაც შეეხება აი მაგალითად შეგრძნების დონეზე, ხო, აი მე რომ 24 წუთიანი ფილმი გადავიღე, მეგობრებო, ხო, ჩემი სადიპლომო ფილმი, 3 წელი ვემზადებოდი იმ ფილმისთვის, 24 წუთიანი ფილმისთვის, წარმოგიდგენიათ? ეხლა ვემზადებოდი რა, რამზადება უნდა, ამას უნდა პროცესები, წინა პროცესები, შინაგარად უნდა მომზადდეს ეს ფილმი, რომ გარეთ გადმოვიდეს, თორე ისე ფაცხაფუცხით გადაღებული და რაღაც ეგეთი რეჟისორი მე არ ვარ, მეგობრებო, მე ვარ უფრო სხვანაირი რეჟისორი რა, რომ ჯერ ტრანსფორმაცია ჩემში გავიაროს, შემდეგ გადმოვიდეს გარეთ, გესმით? აი ძალიან მაგარი რეჟისორები არიან ისინი, ვინც თავის შინაგანს გარეთ გადმოცემენ. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ გუშინ დავწერე ძალიან მაგარი სცენა, ანუ სცენა იყო ძალიან წარმოუდგენელი. მოკლედ იმას, რომ რასაც წერ, იმის გადაღება კიდე სულ სხვანაირად ხდება ხოლმე. აი პროცესი აქვს, ესე იგი ფილმის გადაღების პროცესს გეტყვით, რას გადის რეჟისორი თვითონ რა, ვინც არ ახართ ახლა რეჟისორები, ვინც რეჟისორია იმას არც უნდა ამისახსნა, მაგრამ პროცესი არის ესეთი, მეგობრებო, ნახეთ, ჯერ მწიფდება იდეა, ხო? დაგარტყა იდეამ, ხო? და ეს იდეა რაღაცა ბურუსში დადის, აი აქ სადღაც დადის გივლის თავზე ესე წრეს. ხო და საბოლოო ჯამში აი ამ იდეამ, ხო, თუ დაგიპყრო და ესე წრე და დაარტყა შენს თავს, იქ სხვა იდეები აღარ გიჩნდება, მეგობრებო, რა? აღარ გიჩნდება, მაგრამ ეს იდეა, რომელიც გარშემო დადის, უნდა შევიდეს შიგნით ჯერ. ეს არის პროცესი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესია და აი თესლის ჩადების პროცესია. ეხლა, როდესაც იდეა შევა უკვე თავში რა, იქ უკვე იწყება თლიანი პროცესი, უკვე სხეულებრივი, მთელი სხეულია ჩართული, არა მხოლოდ გონება. და აი ამ მთელი სხეულის ჩართვის დროს უკვე იწყება ამ იდეის უკვე გაშლა.
ანუ გაშლა რა გაშლა იწყება ახლა იცით რომ აი გასაგები აი თქვა იდეა მოგვიდა ბალი იძახი ბალი რა ბალი და იძახი ამ ბალს და შეიძლება წლები გაგრძელდეს ესე ეს ბალი ქონდეს თავში რა მაგრამ ამ ბალმა თუ გაიდგა ფესვები უცბად თუ გაიდგა ფესვები და წამოვიდა იდეები რა ბალი ა რა ბალი და ეს ბალი აი ეს ბალი ესეთი და ესეთი და აუ სად იზრდება მოკლედ მთლიანად იწყება ამ პროცესის რა იცით მეგობრებო აი როგორ გითხრათ აი ხო დალპება ესა თესლი ხო რა მოხდა დედი ხო რა მოგივიდა დაეცი? არა. აბა მირა სარვაში ჯო. უი წამოდი დედი ხო მიდი. შედი მაგეთ რატო ტირი ხარ? მიდი. გამოიჩალე რატო ტირი ხარ? ეგ არ არის სატირალი. შორს იყავით წასული? ხო და ვეღარ მოასწარ. არა უშავს მე რა. მოდი გაგიხსნა. ბავშვი. ბავშვები მოიცეთ თეთრი მეგობრები. გაიხსენი? დაიჭირე მაღლა? ეს. მომე. აჰა. ოკეი, მიდი, ახლა და შენიცი როგორც უნდა ქნა, ხო? ხო და მეგობრებო, ერთი სიტყვით. ეხლა ეს იდეა, ხო, იტრიალა, მოკლედები აღარ ქნა და საბოლოო ჯამში, ხო? ანუ სადაც ვიყავი და სადაც გამახსენდებოდა ხოლმე, აი ძალიანაც ამდენი რაღაც დაიწერა რა. სადაც რა ქაღალდს ვიპოვიდი, იქ წერდი. და ეს პროცესი, ანუ ეს პროცესი არის დაახლოებით, აი ზუსტად რომ არ მოგატყუოთ, ზუსტად შეიძლება თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნდეთ ახლა ეს რასაც გეტყვით, მაგრამ ეს პროცესი არის ზუსტად აი ამ დათესვის პროცესი არის 2014 წლიდან დაწყებული. 2014 წლიდან აი ეს პროცესი გავიარე რომ იტრიალა. იქ დედიკო ხო იცი როგორ უნდა მოუშვა წყალი? ლაივში ვარ დედიკო და მე ხო. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით რომ იტრიალა და იტრიალა. დედიკო არ იცი რა უნდა ქნა ხა მე გასწავლო ამ ხელა ვიჭი ხარ. ის შენ ივანავე, მიდი შედი და ივანავე. თლიანად. ქენი მე. ქენი დედი ხო. მე მგონი ახლა საერთოდ არ უნდა რაღაცას რომ მოუყვე ეს ამბავი, მაგრამ აიც მოყვები რა. დედიკო ლაივში ვარ მე. სირცხვილია ახლა რაღაცებს ამბობ ისეც რომ სირცხვილია. იცი რა ქენი, შენ თვითონ მოუარე ახლა შენ თავს. დიდი ბიჭი ხარ უკვე. ხო, ვიღაცები ხა გამკიცხავენ ამაზე რომ ბავშვს არ უვლის და იწადის შედიკალო ბუტკაში, მაგრამ მოკლედ რა, მე ვარ შემოქმედი და შემოქმედი ადამიანები ბუტკაში არ შედიან. ასე რომ გეტყვით ერთ რამეს რა. ერთი წუთით რა. გავწყვიტო, არ გავწყვიტო, გავწყვიტო, არ გავწყვიტო, მოკლედ რა. აი რა იყო ეს? ესეთი რაღაც არ გამიგია, ყვები რაღაცა, ძალიან მაგარ ხასიათზე ვარ. ოხ, რა სკიზა, ბოროტო. აი ეს თუ არ ეს დამთხოვა არ არის ხახო რა. ესენი არ არის დამთხოვები. ესენი არის ზუსტად ის უხილავი ძალა, რომელიც პირდაპირ საქმეში გიკუკავს. გესმით? ხო,
არა უშავს, ყველაფერი ნების ღმერთის ნებით ხდება. ხო და ეხლა სად ვიყავი, საერთოდ დამავიწყდა რა, საერთოდ ამომაგდო ეხლა კონცეფტი და რაღაცა სადღაცა ვიყავი და ძალიან მაგრად გააფუჭა ყველაფერი ამ დეგენერატმა, ბოროტმა, ბნელმა ძალამ. მაგრამ რო ვერ გააფუჭებს ეგ მაინც შენთან ვერაფერს, აი ეგ ზუსტად ვიცი და მოკლედ ერთი სიტყვით. ამ იდეამ იარა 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 მერე ჩემში გაიარა, მერე მე გარდამქმნა, მერე ჩემი გარემო გარდაქმნა და ეხლა შედის ისევ იმაში რა. ჯარი კი არა და სცენარში, ანუ ისევ თეთრით, შავით თეთრზე იწერება. გესმი? თეთრი ისევ შავით ივსება. უფრო სწორედ. აი პირდაპირ გაგებით ესე რო ვთქვათ რა. სცენარი, ანუ წერა, კითხვა, ყველაფერი გვასწავლეს ანგელოზებმა, რომლებიც იყვნენ დაცემული, მაგრამ ეს არის ღვთიური ცოდნა. ღვთიური ცოდნა არის ის, რაც ფურცელზე იწერება, იქ უკვე всё, იქ არის ჯადოქრობა, ის არის მაგია, ის არის ყველაფერი, გესმით? ამიტომ ეს არის ყველაზე, ანუ იმ პროცესზე უფრო რთული პროცესი არის. აი ამ მარცვლის იდეის თავში შესვლის პროცესზე უფრო რთული პროცესი არის ფურცელზე გადმოტანა. ხდებით? როდესაც უკვე ფურცელზე გადმოვა, ეს არის უკვე 100%-დან უკვე 10% გაკეთებული და აი ამ 10%-დან უკვე იწყება მთელი რიგი შემდეგი საკითხები, რაც არის უკვე მზადება. აი ამ მზადებაში უკვე იმდენი პროცესია გასავლელი, იმდენი პროცესია, რომ მართლა მაგარი ჯანი უნდა გქონდეს, რომ ეს გააკეთო, გესმით? აი მაგალითად დაიწერა ფურცელზე, ხო? მინდა გითხრათ, რომ აი ფილმის გადაღების დროს ერთი ფურცელი, სადაც დიალოგი, ნუ სულ ერთია დიალოგი, არ არის დიალოგი, ერთი ფურცელი ერთ წამს უდრის. აი ერთ ფურცელზე ერთ წამს კი არა და ერთ წუთს უდრის რა, დაახლოებით 9 წუთს, 1 წუთს. თუ ერთი ფურცელი უდრის 9 წუთს, 1 წუთს, მაშინ იმაზეც უნდა იფიქრო, რომ ისე ჩაატიო, რომ თლად 4 საათიანი არ გამოგივიდეს, ან თლად ნაკლებად პატარა არ გამოგივიდეს, ხო? გააჩნია ხარ რას იღებ, სრულმეტრაჟიან ფილმს, სერიალს თუ რა, რას იღებ. ამ ყველაფერს, ანუ ეხლა გიხსნით რა ასიცით, მეგობრებო? ფილმებს როცა უყურებთ, ესე უბრალოდ გონიათ, რომ ეს ფილმი უკვე არსებობს და ადვილია სანახავად, მაგრამ ამის უკვე რა დგას, მაგას გიყვებით რა, რა პროცესი დგას. როდესაც სცენარსაც შენ წერ, როგორც ჩემი დიპლომი არის ისე, რომ იდეიდან განხორციელებამდე, სრულ ფილმამდე, აი ასეთი დიპლომი მაქვს აღებული რა, იდეიდან სრულ ფილმამდე. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? როგორც იდეა, ისე ის პროცესი, რომელიც განხორციელდა გადაღებების მომენტ, წინა მოსამზადებელი პერიოდი, შემდეგ გადაღების პერიოდი, შემდეგ ანუ პოსტპროდუქცია, ესე იგი ამის შემდგომ პროდუქცია, ყველაფერი შედის ამაში, ყველაფერი. ესე იგი, ერთი ადამიანი აკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ ეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელიც შესაძლებელია, რომ ერთი ადამიანის მიერ იყოს განხორციელებული, მაგრამ როდესაც სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმზე გვაქვს საუბარი, ერთი ადამიანი ვერ გააკეთებს, შანსი არ არის, შეიძლება არის შანსი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა რა. ეხლა რა ხდება? გადაგაქვს ფურცელზე, ფურცლიდან უკვე იწყება დაგეგმარება, ნახეთ, გადარჩევა, კარაქტერების შერჩევა, კასტინგიდან მერე მზადება, მზადებიდან მერე ჯერ კოსტუმების შეკერვა და მოკლედ აქ არის იცით რამდენი პროცესი. თუ ადამიანს არ აქვს თანხა იმისა, რომ თქვა, აი დაიქირაოს ფილმის პროდუცენტი კი არა და ვინც ფილმებს აწარმოებს, ხო, და გადაუხადოს და მათ გააკეთონ, მაშინ ყველაფერი თვითონ უნდა გააკეთოს. აქედან გამომდინარე, რომც კონდეს, ანუ რომც გადაიხადოს თანხა და დაიწყოს სხვა მზადება, შენ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ამ საკითხში რა, იმიტომ რომ შენს გარეშე თუ ვინმე მხოლოდ სხვა გააკეთებს, ეს ფილმი გამოვა არა შენი, არამედ ისე რა ზერელად გაკეთებული, ხდებით? აი ყველაფერში უნდა იყოს როგორც, აი
თუ რეჟისორი სცენარის ავტორია და სცენარის ავტორი რეჟისორია, აქ უკვე რა თქმა უნდა ფილმი უფრო უკეთესი გამოდის, იმიტომ რომ რეჟისორმა სცენარი ზეპირად უნდა იცოდეს. თუ სცენარი რეჟისორის დაწერილია, მაშინ რა თქმა უნდა უფრო მაგა, ანუ ხარისხობრივად, ხო, ანუ შინაარსობრივად ფილმი უფრო კარგად აეგება და იქ არ იქნება ხარვეზები და რაღაცა უაზრო. აი მაგალითად, ჩემ მე როდესაც ვაბარებდი აქ საქართველოში, რა მინდოდა, მაგრამ ვაბარებდი მაინც თეატრალურში სარეჟისოროზე, ხო? იმდენი დიპლომები წარუდგინე, რომ გამოცდილებები, რომ აქ რა გინდა უკითხეს რა. აქ რაღა გინდა, ყველაფერი იცი და ყველაფერი გაკეთებული ხქ, არ მეთქი მინდა. მაგრამ კიდევ კარგი არ მიმიღეს. დავით ჯანელიძემ არ ვიცი რატო დამიწუნა, მაგრამ არ მოეწონა როგორ ვუპასუხე მე როგორ ვიღებ ფილმებს, ხდები, ანუ პროცესში როგორ ვარ, გადაღების პროცესში როგორ ვარ და არ მოეწონა ეს დავით ჯანელიძეს რა და რაღაც დამიწუნა. ხო და მე ვიცი რატომაც დამიწუნა, მან სხვა თემებთან იყო საკითხი, ნუ შარში გავხვედი რა ამ ტიპს, რომ ეს ფილმი გადამეღო, იმიტომ რომ უთხარი რა ფილმსაც ვიღებ რა და მოკლედ ერთი სიტყვით არ მოინდომა, რომ შარში გახვეულიყო და დაიწუნა ეს ყველაფერი რა. გადამცა სხვას, რომ იქნებ სხვა მოინდომოს შარში გახვევა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ამ პროცესს, ხომ, აი ამ პროცესს ხო სჭირდება ყველა სცენის დეტალურად განხილვა. აი მაგალითად, შენ წერ რაღაცა სურათი გინდა აღწერო რა. აი ამ სურათის აღწერას სჭირდება იმდენი დეტალის გათვალისწინება და განსაკუთრებით თუ შენ რაღაცა ძველ დროს აცოცხლებ, ხო? მან აუცილებლად შეხედული უნდა იყო იმ პერიოდის ყველანაირ ჭრილში, მაგალითად რას აკეთებდნენ, რას ჭამდნენ, როგორ ლაპარაკობდნენ, როგორ იცვავდნენ, როგორ ესაუბრებოდნენ ერთმანეთს, ვინ ვის შედიქალო ბუტკაში ეუბნებოდა, თუ რას ეუბნებოდა, როგორ იყო დამცირების ფორმა, როგორ იყო რა, აი ყველაფერი უნდა იმ დროში უნდა ჩახტე რა. ერთი სიტყვით, იმ დროში უნდა გადახვიდეს სრულიად. ეს რომ მოახერხო, მეგობრებო, არსებობს ამისათვის დაწერები, აი მაგალითად წიგნები, სადაც დაახლოებით აღწერილია ძალიან ძველი ქართული ენით რა როგორ იყო და აი ამაზე შენ შესასწავლი და ყველანაირი პროფესია მაშინ რა იყო. ესე იგი ჩაცმულობიდან დაწყებული, ხო? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ახლა იმ პერიოდის ტანსაცმელის აღდგენაში ქართველი მოდელებისენი დიზაინერები ნაკლებად არის წავლულები, მაგრამ ალბათ მოიძებნება ისეთი ვინმე. ხო და რომ მოიძებნება ისეთი ვინმე, ხო, აი ერთ-ერთმა ქალბატონმა შემომთავაზა ძალიან საყვარელი, აი მადლობა, ანუ სახელს არ ვიტყვი, არ დავასახელებ, რომ ის დამეხმარება თუ დამჭირდა ან კოსტუმების შეკერვაში რა. ფისაც დიდი მადლობელი ვარ და აუცილებლად მიმართავ, იმიტომ რომ ესი არ არის, რომ დღეს როგორც ფილმებს იღებენ ახლა რაღაც დავითზე იღებენ ფილმს და პატარა-პატარა სცენებს რო ვუყურე, იცი რა არის, ბევრი შრომა აქვს ჩადებული, მაგრამ აი ის არ არის რა, ჩემი არ არის, აი მე მიყვარს ყოველთვის როგორ გაკეთება, იცი, აი დოკუმენტურად, რა იცი, გაცოცხლება ისე როგორც არის. მაგალითად, თუ კადრში ჩანს რაღაცა ტანსაცმელი იაფიანი ნაჭერით არის შეკერილი, ის ხო ჩანს და თვალსაც უაზრო ხდება და შინაგანათაც ვერ შეიგრძნობ, რაღაცა ბანალური ხდება მერე ეს სცენები რა და აუფერულებს იმ დროს. რაც არ ეკადრება იმ პერიოდს, ანუ ჩვენ არც ერთ ეპოქას არ ეკადრება ის, რომ გადავიღოთ ფილმები ნახევარ ფეხზე რა, ნახევარ ქათამასავით. ხო და აქედან გამომდინარე, ანუ ამიტომ ჩემთვის არის ეს როგორი პასუხი, მე ვარ ძალიან პასუხისგებელი ჩემ საქმეზე, რაც შეეხება ფილმს. არ არსებობს ფილმი მომეწონოს, რომ მე ძალიან კრიტიკული ვარ ფილმებს რაც შეეხება, მე თვითონ ჩემი თავის მიმართაც, ფილმს რაც შეეხება და სხვის მიმართაც. აქედან გამომდინარე, ვცდილობ რომ ყველაფერი ისე გავაკეთო ჩემს ფილმში, როგორც საკადრისია და არა ისე რომ აი ესე მოხდა რა.
თუ შესაძლებელია, უნდა გადაიღოს ადამიანმა კარგად და ხარისხიანად და დახვეწილად, ხო? ხო, ეხლა რაც შეეხება იმას, რომ აი ვისაც მივმართე ამ სცენასთან და სცენართან დაკავშირებით, ხო? ის რომ აი ვთქვათ, ხარში დამდგომოდა რაღაცა დოზით რა, რომ აი თუნდაც ისტორიული ფაქტების გადამოწმებაში, თუნდაც აი სცენარის ჩამოყალიბებაში, გასაუბრების დროს, როდესაც მე ამას ვსაუბრობ ადამიანებთან, რაზეა ეს ფილმი დამყარებული, ხო? ყველას არც ერთს არ აქვს იმის ძალა, არ შესწევთ იმის ძალა, რომ ამაში დამიდგნენ მხარში რა, იმიტომ რომ ისეთი რაღაცაა, რომ აი ძალიან ბევრ ძალისხმევას მოითხოვს რა, აი ძალისხმევას, იმხელა მენტალური ძალისხმევას მოითხოვს, რომ შეიძლება თავბრუ დაგეხვეს და გული წაგივიდეს რა. აი გეუბნებით, არსებობს სცენები, რომელზეც მე თვეობით მიფიქრია და ვერ გამომიყვანია რა, აი ფორმულას ავით არის და მე საკ უცბად იზავს რაღაცა და მე მოდის წყალივით. ხო და ეხა მაგას ვამბობ, რომ მიხარია ხოლმე, როდესაც იხსნება ესეთი მომენტები, როცა მაქვს, რომ გაიხსნება ხოლმე, ესე იგი შემოქმედებითი პროცესის ჩემში, აი ნახეთ როდის იხსნება რა, გუშინდელ ლაიფთან კავშირშია. როდესაც მე გავთავისუფლდები ჩემი დაგროვილი უკვე ყველაფერი აი რა გადავსებული ტვინისგან. ეს რამდენიმე დღე ვიშიმშილე და უკვე მიეცა ჩემს გონებას იმის საშუალება, რომ შემოვიდეს ახალი ინფორმაციები, გასმის ჩემს მენტალს, ჩემს ასტრალს და ყველანაირ ასპექტში რა, ფიზიკურში, ასტრალურში, მენტალურში. მიეცა იმის საშუალება, რომ ახალი ინფორმაციები შემოედინოს. ესე იგი დაბლოკილი ვარ მე სადღაც, გადავსებულია ჩემი რაღაც საზღვარი, რომელიც მეუბნება, რომ ეხლა გადაიწვევი რა, შენ თუ არ დაიცლები რაღაცისგან, კიდევ ზედმეტი ინფორმაციების შემოსვლა შენში გადაწვის ტოლფასი იქნება. აქედან გამომდინარე, ხომ გეუბნებით, იმიტომ ვამბობ რა, ალბათ ეხლა უკვე დრო მოდის იმის, რომ გავიწმინდო, რომ შემოვიდეს, ძალიან ანუ დრო ჩქარობს, ესე იგი, რომ ეს ფილმი უნდა გამოვიდეს და ეს ფილმი რომ გამოვიდეს, ხალხო, რა მოხდება, იცი, რევოლუციას მოახდენს. რევოლუციას. იცით, როგორ რევოლუციას მოახდენს? დაახლოებით ისეთ რევოლუციას მოახდენს, როგორც ნახავთ რა, ნახავთ, მაგას ჩვენ თანით ნახავთ. რევოლუციას მოახდენს ის, რომ ეს რა არის, საპატრიარქოს რომ წარუდგენდი და დავიწყე მისი განკითხვა, საპატრიარქოს კი არა, მთელი საქართველოს მასშტაბით დაიწყება ამაზე მიმოთქმა რა და მომადგებიან მე. ეს რა კენი და ეს რა უნდა დადგე მე და იხმალაო, რომ აი ეს და ეს ვქენი და იმიტომ ვქენი და ეს ვქენი და ამიტომ და ესე იყო და ისე იყო და აუხსნა მე ყველაფერი და მოკლედ აეხდება მე ყველაფერს ფარდას, გადაეხდება ფარდა და დაფაროს რა. ხო და ამიტომ მეგობრებო, ამიტომ ამისათვის მზადება საჭირო რა. როგორ ხართ? ბევრი ვილაპარაკე, ხო? თქვენ რას ფიქრობთ? გინდათ რომ ნახოთ თამარზე ფილმი? მე ძალიან მაგრად მინდა რა. როდესაც შენ ფურცელზე გადაიტან იმას, რაც ისიდან გადაღებაც გინდა, გადაღების დროს მე სულ სხვანაირი გამოდის კიდე რა, ანუ იცვლის ფერს. ფერის შეცვლის დროს უკვე შენ როგორც რეჟისორი რაც დაწერე, ხო, გადაიღე და მე დამონტაჟების მომენტში გჭირდება დისტანცია, დისტანციის აღება. მაგალითად შეიძლება ისე იყო გადამწვარი უკვე ამ თემით, რომ დაგჭირდეს რამდენიმე წელიც კი, თვე ან წელიც კი, რომ
აი ამ კადრების დანახვა შეგეძლოს რა. ხოდამ. ვინმე სულ გაქვთ ინტერესი რომ უკვე ვიცი, მაგრამ მაინც ვიტყვი რა. ვინმე სულ გაქვთ ინტერესი რომ თქვა აი ამ ყველაფერში მზადების მომენტში რა. თუნდაც გერქვათ რეჟისორის ასისტენტი. დამიდგეს მხარში, ხო? ყოველას კარი ღია. ყოველასთვის კარი ღია მაქვს. მაგრამ უკვე ვიცი რომ ვერავინ ვერ აიღებს თავის თავზე, აი როგორი რაღაცაა ეჩი რომ სულიერად მე ხო ვიცი რა რა განსაცდელებს იწყება მე. იმიტომ რომ ამ თემას რო ეხები ეს არ არის თემა ვიღაცა იმაზე, რა ქვია, ივანიშვილზე გადაღებული. ეს არის თემა უძლიერეს მეფეზე რა. მაგარ ძალიან ძალიან სერიოზული თემაა. ხოდა არამხოლოდ უძლიერეს მეფეზე, არამედ წმინდანად შერაცხულ მეფეზე. და აქ უკვე თუ ვინმე წმინდანად ყავთ შერაცხული, აქ მხოლოდ ჩვენ არ ვართ თამაში, აქ არიან ისევე როგორც ზეციური ძალები. ასევე დაბალი ვიბრაციული არსებები ჩარეული და აქ მიდის ძალიან დიდი ბრძოლა. დიდი ომი მიდის რა. ამიტომ სულიერში დიდი ომი მიდის. ამ სულიერ ომებს წინასწარ გრძნობენ უკვე ადამიანები, რომ ვერ გადაიტანენ, გესმის რა. ამიტომ ინტუიციურად ამბობენ ხოლმე უარს. ხო, შენ მეც მაგრამ მაინტერესებს როგორი გამოვა საბოლოო ჯამში რა. ხო და ნიკოლოზ ტალე ნიკოლოზ ტალე როგორც ყოველთვის და ყველა დროში ჩემი მეუღლე ჩემს გვერდით დგას. ეგ არის ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი. და დანარჩენი თავისთავად მოხერხდება, როცა დრო იქნება, როცა მწიფე იქნება საზოგადოება ამისთვის, მაშინ მოხერხდება ამის გადაღება. ჩემ ფილმი ნანახი გაქვთ? სადიპლომო ფილმი? YouTube-ზე ჩაწერეთ ვიყიდოთ დედა და ამოგიგდებთ გერმანულად ისა ქართულ ფილმს ინგლისური ტიტრებით. ვიყიდოთ დედა, რომელიც 2013 წელს კინოსახში გავაშუქე. მე კახაბაკურეზე სანაც გავაშუქე, მე პირველ არხსებს გავიდა. მოკლედ ეს იყო ჩემი ბოლო ნამუშევარი ფილმის. ეს იყო 2014 წელი. მე გერმანიაშიც გავიდა ფილმის ჩვენებაზე და ამის მერე აღარ გამიგზავნია არცერთ ფესტივალზე ეს ფილმი და უკვე დაგვიანებულია. ეხლა ამდენი წლის ანუ ფესტივალებზე ფილმებს იღებენ სულ უგვიანეს 2 წლის წინანდელი გადაღებული უნდა იყოს რა. და ამ 2 წელში მე ისეთ რაღაცები დაემთხვა ჩემთან, რომ საერთოდ ვერაფერი ვერ მოვახერხე რომ გამეგზავნა ფესტივალებზე, თორე ისე ფესტივალებზე გამიგზავნია ჩემი ფილმები და მაყურებლის ისიც ამიღია, რა ქვია, პრიზი ქვია მაგას ქართულად. ხო, აი იმ წელს როცა ჯანელიძე იყო ჩამოსული გერმანიაში, მაშინ და იქ გავიცან ჯანელიძე, ჩემმა ფილმმა გაიმარჯვა და ეს ქართველი როგორი ტიპები არიან ძი? ჯგუფი არის ჩამოსული ქართველების რა. ხო, დაუცებად გაიჩიტა გერმანიაში ისეთი ვიღაც ქართველი ჩემდაი, რომ არც იცი ან ვინ არის, არ არის, მაგრამ იცენ ქართველი სახელი და გვარი გამოცხადდა, ხო?
საერთოდ სურვილი არ გამოთქვეს, არანაირი სურვილი არ გამოთქვეს, რომ მოსულიყვნენ ჩემთან და გავეცანოთ რა. საბოლოო ჯამში. დედა არ გინდა? კი, კი, დედიკო, საბოლოო ჯამში. მაშინ გავხსენი და შეჭამე. მე რო გავიდე ქაფელები არიან ჩამოსული, მივედი და გავიცანე. მაშინ გავხსენი და შეჭამე. ხო, დედიკო, გავხსენი და შევჭამე, ხო არ მინდა. ხო და რა, ანუ რა საკითხიას მე ვერ ხვდები, ანუ რა რა არის ეს ფენომენი რა არის? ქართველებს ერთმანეთს რატო შურთ? ვერ ხვდები რა, ვერ ხვდები რატომ შურთ ქართველებს ერთმანეთს? ეხლა ან თავს იფასებენ, რაში იფასებ თავს? არ გიხარია რომ შენს იმ ფესტივალზე, რომელ ფესტივალზე ფილმი გაგატანილი, ხო? აა კიდევ ქართველია, რომელმაც მოიგო ასევე რა ქვია მაგას, მაყურებლის პრიზი დაიმსახურა. არ გაგიხარდა ხალხო რომ მოხვიდე და მომილოცომა ინც? არ ვიცი რა, მე ქართველების არ მესმის მაგაში რა. ძალიან მაგარი ამპარტავნები ხართ. მე არ ვარ ამპარტავანი ქართველი ვარ, მაგრამ აი მაგ საკითხში ნამდვილად არ ვარ ამპარტავანი. მივალ ნებისმიერთან და მიულოცავ. რა პრობლემაა? გამიხარდება წერალი და ისტორიკოსი გურამ ქართველიშვილი იღებს ისტორიულ ფილმებს. შეიძლება რაიმე სახის დამახმარება შეძლოს რჩევების სახით მაინც. მადლობა ირმა გურამ ქართველიშვილი. გააგზავნე საქართველოს ისტორია, ეგ ხوار არის მაგას რო აკეთებს. აუ გამეწება კბილზე ის რა ქვია? მაჩი ფოცე. კანფეტი. დოგიდა? ალბათ კონკურენტად აგიქვა თამარ. ალბათ ხო, თორე ეხლა რა ვიცი, აბა რატო არ უნდა გაგიხარდეს რატო? მე დაჟე აი წეულებაც რო იყო იქ ხო ვიყავი და როგორ იყვნენ იცი? აი გეგონება რაღაც შევჭამდი რა. რაღაც მაგ ან და ძალიან მაგარი დაკომპლექსებულები არიან ეს ხალხი და არ უნდათ რომ დაგელაპარაკონ, ან ძალიან იფასებენ თავს და ან კიდე რა ხდება? მე რა არის ეს ქართველები არიან თუ რა ვიღაცა ვინები არიან ესე რომ იფასებენ თავს რა? აი ეხა ალბათ ის თუ გაუტყდათ რომ მე არ ვიყავი მაცავი გამოწკეპილი რაღაც უზენა ეს ჩასაცმელებში და ესე ჩოულებრივად ბუნებრივად ვიყავი მისული, შეიძლება მაგის გაუტყდათ რომ მოსულიყვნენ და მაგაშიც მაგარი ბანძები არიან ქართველები როიცოდეთ რა, რომ გარეგნობას უფრო უყურებენ ვიდრე ადამიანის შინაგანად რა, შინაგანს. აი რაღაცა რა. ხო, ანუ ესე იგი გაგძა საქართველოს ისტორია რო არის, ხო? თუ ეცალა კარგი იქნება. მომწონს მაგის ფილმები. ნუ როგორც იღებს რა, ანუ იმ სტილში რასაც იღებს, კარგად იღებს. არც ნახე როგორი რაღაცა. საინტერესო რა არის იცით ხო? მედია იმენა როგორ მაიგნორებს იცი? აი ხა, ჩემ ადგილზე რო ვიღაცას ესე გაეკეთებინა, ალბათ თვითონ დარეკავდა მედიაში და დაიწყებდა თავის მარიას და ეს და ის გამოაქვეყნებდნენ, გამოაჭრ ეცი როგორ მკიდია ეგეთი რაღაცები, მაგრამ თვითონ მედია არ ინტერესდება ესეთი რაღაცეებით და აი ეხლა დარწმუნებ რა ამ ჯგუფს ვინ ჩამოსული იყო, ხო შეიძლება რომ ეთქვა რომ აი ქართველია კიდე ერთი იქ მაინცში გოუისტის ფესტივალზე 2013 წელს მანაც აიღო პრიზი. ხო შეიძლება ერთი რაღაცა მაინც, ანუ რა ვიცი რა ხალხო. აქ რომ ჩამოვიდანე ფილმი, ხო? ჩემი მსახიობის мама, რომელსაც კავშირები აქვს მედიასთან რაღაც, რას მეუბნება, იცი? მეუბნება ესეთ რაღაცას. მეო გამოგიყვანო შენ ტელევიზიაშიო, მაგრამო აი იქო უკვე სხვანაირად უნდა ილაპარაკო რა. რა სხვანაირად მე თქვი? აი ის თქვაო რომ აი ესეო და ისეო და ესეო, მე თქვი. არც ეგეთი მედია მინდა და არც ეგეთი დაწყობილი, მე თქვი. ტექსტები რა ძალიან გთხოთ, გამანებით თავი თქო რა. ეს არის მედია საქართველოში, გესმით? რაც არ არის, ის უნდა მეთქვა. და რატომ? აი გამაგებით, რატომ უნდა მეთქვა ის? რაც არ არის, რატომ არ უნდა მეთქვა ის, როგორც იყო ისე? აი მაინტერესებს რა, ძალიან მაინტერესებს. რამე შეეცლებოდა სახელმწიფოს? ეს არის ერთგვარი რა, იცი?
მედიას როგორც უნდა, ისე გალაპარაკებს. გესმით? და ვინც იყიდება, იყიდება, ვინც არ იყიდება, კი არის ავისთვის. რა თუნდა ჩინეთიდან დამიკავშირდნენ და იქ მთხოვეს რომ ფილმი გამეგზავნა. ჩემი მოკლემეტრაჟიანები, ახლა სრულმეტრაჟიანები მე არ მაქვს გადაღებული, მაგრამ ჩემი მოკლემეტრაჟიანი ფილმებისთვის საქართველოსდან კი არა ჩინეთიდან დამიკავშირდნენ მეთქი და იქ გაუშვეს ფესტივალზე. მიუხედავად ისა რომ მე ვერ ჩავედი, მაგრამ მე მიყვარს ქართველების ძალიან ძალიან მაგრად გამკვირვებია, იმიტომ რომ ვერ ხედავენ, არ ახედავენ, ან აიგნორებენ იმენა, რაც მართლა ჭეშმარიტად ბუნებრივია, აუთენტურია, რა ვიცი, აი როგორ გითხრათ რა, მე ერთი ეგ დავასკვენი ჩემი გამოცდილებიდან, რომ საქართველოს მედიას ვაფშე და საერთოდ არ აინტერესებს ქართველი თუ წარმატება სადმე მიაღწევს რა, არ აინტერესებს. ეს არის ყველაფერი დადგმული რაღაც სპექტაკლები, იქ რაღაცა ბოქსში მოაგებინეს, იქ რაღაცა ვიღაცა ტრაქშიშველა ჯერ პატრიარქთან შეუშვეს და მერე მთელი ევროპის იმაზე აცეკოს რაღაცა აბოზეს და ეგენი გააშუქეს და აი დანარჩენები საერთოდ არ აინტერესებს რა, აი ნამდვილად ქართველი რომ რაღაცას მიაღწევს. საერთოდ წლები არც ერთ არხს აღარ ვუყურებ და არ ვუსმენ სწორად, იმიტომ რომ ხალბები არიან. აი მე ჩემი ცხოვრების ნიადაგზე პირდაპირ დავაფიქსირე რომ ხალბები არიან და ეხლა მაგათ როგორ გამოუსმინო რომ სიყალბეს შემ გავიტენო ტვინი სიყალბით, ზედაც გადავსებული ვარ უკვე. მაგრამ ქართველები ამას აკეთებენ და 24 საათი ტელევიზორი აქვს ჩართული სტუმარი რომ მივათ მაშინაც რა. რაღაცა თავშესაფარი ვით აქვს ეს ტელევიზორი ჩართული როცა არის რაღაც ის ახარ რა შენ თავში არ ახარ და ყურადღებას გადაგაატანინებს ხოლმე შინაგანიდან და ეს აევასებათ ქართველებს დაბალი დონის უნიჭობას აპირებენ ხო აი მე ერთი რამე მივხვდი რა უცხოეთში ჩემს ნიჩს უფრო მაგრად აფასებდნენ და ხედავდნენ რა ნიჭიერიც ვარ ვიდრე საქართველოში რა. საქართველოში კიდი ხარ ხალხს, ნიჭიერი კიდი ხარ. აი შე რომ მოკვდები ფიროსმანისავით. დაითრევენ შენ ამუშევრებს და აქედან გააკეთებენ ფულს, როგორც აგერ ეკლესიის წიაღშიც ბერ გაბრიელი იმუშავეს ეგრე რა. სანამ ცოცხალი იყო კიცით რასაც უშვებოდნენ და რო გარდაიცვალა მერე იმის ნაწერებით ნის ნაწერებით კი არა ის დააწერინეს რაც უთქვავს და რაც არ უთქვავს გესმის წიგნები შეადგინეს და გაყიდეს და ფული გამოიმუშავეს და ბიზნესია მაგარი რას აპირებენ ნონა აა აპიარებენ აპიარებენ ხო? აპიარებენ უაზრობას. აი, იმ წელს შემოსული გოგო. კიდე თუ არ გინდა? არ მინდა დედიკო, წაი, არ მინდა, არ მიყვარს ეგ. იმ დღეს იმ წელს, როდესაც აი ეს გოისტის ფესტივალზე ეს შეხვედრა მოხდა ჩვენი და ალბათ კონკურენციაც როგორც ჩანს. იყო ჩამოსული, ჩამოტანილი ქონდა გოგოს მოკლემეტრაჟიანი ფილმი რა. ამ ფილმს რო უყურე, იყო ძალიან ისეთი რა. რაღაცა რა. იყო რა, რაღაც ნამუშევარი იყო. ტელევიზიით გამოუშვეს. ტელევიზიაში მიიწვიეს და ისე ალაპარაკეს რომ გეგონება, უკვე ოსკარი დაიპყრო. გესმით? აუ როგორ მე, აი როგორ იცი როგორ ეხლა ისე ჩააც თითქოს რომ მე შემშულდა რა, მაგრამ როგორ გითხრათ რა, აი გამიკვირდა რომ რა ხდება. რა ხდება საქართველოში საერთოდ? მე რა ჩამოვედი საქართველოში და ეხლა კი ვიცი რა ხდება. მაშინ არ ვიცოდ და გამიკვირდა. ხო, ну, მოკლედ. ესეთი რაღაცები იყო რა. ხო და მე რა მინდა იცით მეგობრებო, აი მე მინდა რომ ეს ფილმი ძალიან მაგარი გამოვიდეს. ეხა რა თქმა უნდა, იმ დროის გადმოსახედიდან მე მაშინ რა ფილმის გადავიღე, ხო, ძალიან მაგარი იყო მაშინ. და დღესაც გამოკრული აქვს ჩემს უნივერსიტეტში ჩემი პლაკატი, ჩემი ფილმის პლაკატი რა. იმდენად დაუჯერებელი რაღაც გავაკეთე იმ თლიანი უნივერსიტეტისთვის რა.
იმიტომ რომ მე ისეთი ფილმი დაუდე იმათ ამ მოკლე ხანში რომ აი როგორ დაიშოკრენ იცი როგორ მოახერხე ყველა მაგას მეკითხებოდა რა ჯერ საზღვარგარეთ ხო წავედი საზღვარგარეთ გადაღებული ფილმად ითვლებოდა ჩემს უნივერსიტეტში მერე კიდე აი იმ ფინანსებით რამდენიც თქვა დამაფინანსეს თვითონ ხო 3000 ევროთი დამაფინანსეს მაში ეს 3000 ევრო არაფერი არ არის 24 წუთიანი ფილმისთვის რა ეს 3000 ევრო არის ჩვეულებრივი ფილმ პროდუქცია როცა ხდება 24 წუთიანი ფილმისთვის არის 30 ლარი დაახლოებით ესე და როგორ მოახერხე ყველა მაგას მეკითხებოდა და ისეთი ხალხი მეკითხებოდა რომ უნივერსიტეტის გამოცდილი რეჟისორები და გამოცდილი ხო და რატო იცი გეტყვით რატო რა მე გამიმართლა ძალიან მაგრად ზეციური და ანუ ზეციური დაჩვენ მქონდა მე როცა მოვედი საქართველოსში ხო მე ამ ფილმზე ესე იგი ისე უცბა დაეწყო ყველაფერი ისე მაგრად წავიდა რომ მე თვითონ მიკვირდა და ჩემს გადამღებ ჯგუფს უკვირდათ რომ როგორ ხელი გეწყობაო რა იმიტომ რომ ეხა ვინც გადამღები ჯგუფი იქ იყვნენ ხალხი ვინც გამოცდილი იყო ამ გადაღების პროცესში რა და იმდენად უჭიანურდება ხვეებს, აი გადაღების პროცესები, ან ნებართვის აღება, ან რაღაცა იქ შესვლა, აი რომ ჩემთან როგორც კი აი ადგილზე მივიდოდი, თქვათ, ნებართვის აღება არ მჭირდებოდა ხალხო. ეგრევე რაღაც ის გამოჩნდებოდა, რომ ნებას მსავდნენ იმ წუთშივე. არანაირი ფორმალური იქ დაწერა და ის მისვლა და წინასწარ შეთანხმება. ხო და თვითონ ეს ჯგუფის წევრებიც კი გაკურებული იყვნენ როგორ გამოგდისო რა ესეო და მე თქვი ისე გამო აი რწმენას აქვს დიდი რაღაც დიდი ძალიან მაგარი რამეა რწმენა რა ხო და ეს რწმენა აუცილებელი რწმენა არის მნიშვნელოვანი კი არ შეგშურდა შენი გემოვნების და დონის არ იყო და როგორც ნიჭიერ შემოქმედს ძალიან უბრალოდ ჩათვალე აი რა კარგად მიხდი ნონა რა ძალიან მაგრად მიხდი იქ იყო ასევე გერმანელი მაგას რა ქვია კოორდინატი ვინც გამოცილი ოპერატორი თვითონ რეჟისორიც და ასე შემდეგ ფილმებს გადაუღია თვითონ თავისი და ამ საკითხს უძღებოდა ხო და რო ნახა ჩემი ფილმი რო ნახა და მე იმათი ფილმი რო ნახა ხო ყველასი ეხა ადამიანს ხო შეატყობ რა? თავი ჩაიქნია რა და უკვე გასაგები იყო ყველაფერი. ჩემი დის გამოცილებიდანაც გამომდინარე ვიცი რომ ნიჭი დაუფასებელია ჩვენთან საქართველოში. თან მით უმეტეს თუ ქართველი ხარ. ქართველი თუ ხარ, ჭეშმარიტად ქართველი და ნიჭიერი და რაღაცას გაახერხებო? ეგრე წამოვა ეს შური სახეზე და აურაზე ეტყობათ ხოლმე. ხო და როგორ გითხრათ მეგობრებო? რა ვიცი, აი რა გითხრათ რა. ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, მე რო გერმანიაში დავრჩენილიყავი, იქ უფრო მეც მივახწევდი ჩემს სფეროში, მაგრამ მოხდა რომ უნდა ჩამოვიდე და აქ უნდა ვიყო. ხო და საქმე იმაშია, რომ აი როდესაც ეხლა დღეს მით უმეტეს იმდენად განვითარდა სხვა გზით წავიდა ეს კინოინდუსტრია რომ იმდენად ბანალურ სცენებზე ხალხი ნიაჩვიეს ის ბანალურ სცენებს ისეთ უაზრო ფილმებს უშვებენ ეხლა ამ ბოლო დროს რომ ფილმის ყურების სურვილი აღარ მიშდება ხოლმე რა აი რო შევხედავ უკვე რანაირად არის გადაღებული და რა თემაზეა გადაღებული ამ ბოლო 14 წლის განმავლობაში რაღაცა თითებზე ჩამოსათვლელი ფილმები თუ არის გადაღებული სერიოზული თორ დანარჩენი ესე ყველა ნაგავი ადამიანების სულის გამოსაშტერებლად გადაღებული და ეხლა მით უმეტეს რეებზე აფინანსებენ ხალხს რეებს აფინანსებენ ხალხს. აქ სწავლობდა საქართველოში ნონა? გერმანიას ისეთ ომში ჩართავენ რუსეთის წინააღმდეგ სულა უხრდება.
დავით, მე გეტყვით რამეს რა, ეგ გავრცელებული ჭორია. ამას აუცელებენ ვიღაც ვიღაცა მაგები და რაღაც ვითომ წინასწარ ხედავენ რაღაცებს. არაფერი ეგეთი არ მოხდება დამერწმუნე რა. ეგ ზუსტად ვიცი ვინც გავრცელა და გაუშვა ხალხში ეგ რომ აი ვითომ გერმანია აოხრდება და ვითომ ის და ეგ არის აფირმაციის ძალით რაღაცის ჩაგდება უნდათ ისეთის რომ უნდათ რომ მიაღწიონ ეგრე აოხრდეს გერმანია. ვერ აოხრდება. გერმანია იქნება ისე როგორც დგას. აი ჩემი სიტყვა დაიმახსოვრე და მე ნახავ. რო ვითომ თურქეთი ჩაიძირება, ის რაღაცა ის რუსეთიც ჩაიძირება, ჩინეთი რაღაცა ომში წააგებს. მოკლედ, ისეთი უაზრო რაღაცები აქვს გაგდებული ხალხში, რომ აჯერებენ ამ სიდებილეში. მართლა გეუბნები რა. ეგ არის მორიგი რელიგია, რომელიც წამოვიდა ახლა ახალი ტენდენცია არის, რომ ეს მაგები, ეზოთერიკები და ვიღაც ვიღაცეები, ჩხიბავები, აი ესეთ ჭორებს ავრცელებენ. მართლა გეუბნები, ეს არის ჭორი. დაგეგმილი რაღაცა გეგმის ნაწილია. ზაქარიაძის სახელობის ხელოვნების ინსტიტუტში სწავლობდა თამარ უფასოდ. ხო, და რას აკეთებს ახლა? არ გაყვა მაგ სპეციალობას? ხო, ანუ ძალიან რთულია ერთი სიტყვით ამ სპეციალობის დამკვიდრება, საერთოდ ჩვენ თავის დამკვიდრება ამ სპეციალობაში. მეორე ის რომ ძალიან დიდთანხებს მოითხოვს, ამ დიდთანხებში თუ ვინმე ნაცნობები არ ყავს არ დაგაფინანსებენ. დაფინანსებისთვის ისეთი რაც არ უნდა მაგარი თემა დადო, ხო? კიდიათ. იქ რაღაცა თავისი ინტერესები თუ არ გააჩნიათ და თუ არ ჩაგადებინებს ელემენტები იმ ფილმში, იმათ კიდიათ შენ რაც არ უნდა ნიჭიერი იყო, რაც არ უნდა მაგარი იყო, არ დაგა შანსი არ არის არ დაგაფინანსებენ რა. და ვლადიკავკაზში ცხოვრობ წლებია. ა ხო, ხო მითხარი, მაგრამ იქაც არაფერი არ გამოუვიდა მაგ ფრიუ. და ამიტომ თვითონ უნდა იყოს ადამიანი თავისი ხელოვნების პროდუცენტიც და შემქმნელიც და გამტანიც და ყველაფერი რა. ძალიან ნიჭიერ ლექსებს წერდა საყოველთაო. ხო, დავით გელაშვილი წერს საყოველთაო აღწერვა რა მიზანს ემსახურება. ისედაც ხო მიციან ვინ ვარ აბა საქართველოს საარჩევნო სიარის საფუძველზე გააკეთეს. საყოველთაო აღწერა. საყოველთაო აღწერა რისთვის ჭირდებათ და იმისთვის რომ დაახლოებით ქონდეთ წარმოდგენა რამდენი ადამიანი არის რეალურად ცოცხალი და სად და რას აკეთებს და როგორ ზის და რამდენი ფული აქვს და უფრო უკეთესად ექნებათ წარმოდგენა და რა გეგმები ჩამოაყალიბონ. არიციან ვინ არის, ჯერჯერობით არიციან, ანუ ისედაც კარგად იციანო რომ ამბობ არა, არიციან ისედაც კარგად. აუ რა საინტერესო, აი გახსოვთ მე რო გითხარით რომ თამარზე რო კითხე მეთქი უნდა თუ არა, უნდა და თუ არა თავისი ნებით გამეფება თქო რა, ანუ თავისი სურვილი იყო მეთქი და ნახე აი ახლა მიწერი აქ ეს სიტყვები ზუსტად რა. აი ესეთი ხმა მოვიდა ჩემთან რა, რომ არა მიენდო იგინებას ახვთის ესა, რომელიც იყო მოგვიერი მისდამი, არამედ წარიტაცა იგივნებათა მისთამან, რომელიც ავნებდის თავსა მისსა. და აღსრულდნენ ნებანი მისნი უფლისა და უფლისაგან ნებისა, რამეთ უბნებითანი მისნი, ეგრეც ამ სახურნი იყვნენ უფლისა, საკვირველითა გზითა. ხო, აი ეს იყო სიტყვები, რომლებიც ჩამესმა რა და ეს იყო დავწერე. შენ ძის მიდა დაველაპარაკო შენზე ფილმის გადაღებასთან დაკავშირებით.
კარგ სიზავ თუ თუ დაელაპარაკები, მაგრამ საქმე რაშია, იცინონა, აი ის თუ ვლადი კავკასშია. შეიძლება კიდევაც გამოვიდეს, რატომაც არა. ხო. არ გაინტერესებთ თამარი როგორ გამოდის, გიორგი რუს რო შორდება უკვე რა. ბავშვობა ერთი წუთით რა, ჩუმად იყავით, დედი გიორგი რუს რო შორდება რა, ანუ გიორგი რუსი ხო იყო ესეთი ტიპი, რომ საბოლოო ჯამში ხო ჩამოუყვანეს და აქორწინეს და უგნება თამარი რა ამ სამღდელოებას, რომ რა როგორ შეგიძლიათ ესეთი რაღაც გააკეთოთ, რომ ეს კაცი არ იცით ვინ არის, არცა ზნე იცით მისი, არცა მისი საქმენი იცით რა და ნუ აქ რაღაც ერთ-ერთი იყო მღდელი, რომელიც თავს დებდა, რომ ეს კაცი არის კარგი და აი სასურველი იქნება რუსეთი და საქართველო დავაკავშიროთ. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით თამარს ტვინს გაუბურღავენ, ხეშად რომ არ ვთქვათ, და ჩამოუყვანენ ამ გიორგი რუსს. ხო და საქმე იმაშია, რომ ეს გიორგი რუსი, ანუ როგორც თამარს უკვე წინასწარ ნაგრძობი ჰქონდა, აღმოჩნდება ესეთი ტიპი რა, რომ ანუ დამოკიდებული არის სასმელზე და შემდეგ დამოკიდებული გახდება კიდევაც სოდომ გომორულ ცოდვებზე, როგორზე ნახეთ, მამათმავლობაზე. ხო და თამარი ცდილობს, რომ ეს გამოიყვანოს ამ მდგომარეობიდან მაინც, 3 წლის მანძილზე, ხო? პირველი წელი ეს რაღაც და მერე ბოლოს რას გააკეთებს ეს გიორგი რუსი? დედის გინებას დაუწყებს თამარს რა. ანუ ძალიან ძალიან გაუჯაზებს თამარს რა და იმიტომ რომ გეტყვით რა. გიორგი რუსის ბრალიც არ იყო მაგ დროს. გიორგი რუსი რომ ჩამოიყვანეს, მას იცი რა პირობით ჩამოიყვანეს, რომ აი იმას გაამეფებდნენ. თამარი იქნებოდა მისი ცოლი და თვითონ იქნებოდა მეფე. ამ პირობით ჩამოიყვანეს გიორგი რუსი რა და ეხლა ამას ამ კაცს რო ესეთ რაღაცას დაპირდებიან, ჩამოვნენ და მე თამარს დაარქმევენ მეფეს, ხო? ანუ ორივე ტიპით თამაშობდნენ, ანუ თამარითაც ითამაშეს და გიორგი რუსითაც ითამაშეს. საბოლოო ჯამში ეს გიორგი რუსი ცდილობს, რომ ის რაც დაპირდნენ ბოლოს შეუსრულონ, მაგრამ არ უსრულდებათ, იმიტომ ბავშვებო. მაგრამ საქმე იმაშია, რომ საბოლოო ჯამში გაარეკინებენ ამ გიორგი რუსსაც. რა თვითონ ეს როგორც გიორგი რუსი როგორც ადამიანი არ იყო ცუდი ადამიანი, ანუ ბოგალუბსკის უძახდნენ, ანუ ღმერთის მოსიყვარულოს უძახდნენ რა რუსები თვითონ. ესე უწოდებდნენ გიორგი რუსს. ხო და საკითხავი რა არის, იცი? აი ეგეც საკითხავი არის, რომ როგორ გააბოროტეს რა, ანუ ეს კაცი გააბოროტეს. საბოლოო ჯამში ამ იმანიპულაციას მაგითაც და საბოლოო ჯამში თამარი ეუბნება ესეთ რაღაცას ამ ხალხს, რომ არ შეიძლებოდა, ხო? ეხლა წმინდანი რა შუაშია, მეფის მართლმადიდებლური მეფის ოჯახის დანგრევა მიზეზის გარეშე, ქმის გაყრა მიზეზის გარეშე არ შეიძლებოდა. ამაზე პირდაპირ აი თამარს მიზეს არ აძლევდნენ, რომ გაყრილიყო რუსი. ხო და საბოლოო ჯამში თამარმა გაარკვია რაშიც იყო საქმე. მერე კიდევაც ახლა ეს გინებაზე რომ გადავიდა, შეიძლება ფიზიკურადაც ეხებოდა ხოლმე, ხო მთრალი კაცი რა იცი რა სიზავდა და საქმე იმაშია რომ ნახეთ, თამარი ეუბნება მერე მღვდლეებს. ო, ეს მღვდლები და თამარი მოკლედ ძალიან ერთმანეთში მოსიყვარულები არიან. მღვდლებს ეუბნება ესეთ რაღაცას რა. უკვე თუ გვებრძანების არა განყენებად მეუღრისაგან, არამედ ბრძანებულიც არს არა შეგინებად ტაძრის ხორცთა. ანუ ტაძრის ხორცთა, ესე იგი შენი ტაძარი არის შენი სხეული რა. იმ დროშიც ესე გამოიყენებოდა და ესე იცოდნენ ოდითგანვე, რომ ტაძარი და ეკლესია არის შენი ხორცი და სხეული. და ოდესცა ვისცან ესე, მოიცადე, აი ნახე. და ოდესცა ვისცან ესე, აღარა შემიგინები ეს ტაძარი მისგან, განა თუ განეყენოს უსჯულოებასა ვეგო მასთანა, ხოლო უკეთ თუ არა, აჰა,
ტერი ფეხთაზე განვიყარო მისგან და წარვიდა თამარი. ანუ ძალიან მაგარი სიტყვები უთხრა, ახლა განსწავლული რო იყო ეს თამარი сахарებაში, ხო ძალიან ჩანს, ამაშიც ჩანს, მაგრამ რა რომ ესე იგი ნახე, მართალია რომ არ შეიძლება გაყრა, მაგრამ როგორც კი შევიცანი მისი აი ეს თავისი შერყნაო, ხო, თავისი ტაძრის შერყნაო, მას აღარ განვეგეო რა, ანუ პირდაპირ უარი უთხრა მერე ცოლფრობაზე რა და განა თუ განიყენეს უშჯულოებას, აგეგო მასთან თუ ამ უშჯულოებას დათმობსო, ხო? ისევ შემურიგდებიო, მაგრამ ვერ დათმო ამ კაცმა ეს უშჯულოება და ხოლო უკეთ უარა ამ ტერი ფერხთესაგან განვიყარო მისგან. ანუ რასაც ქრისტე ამბობს, რომ თუ მიხვალთო ადამიანთანო რა და არ მიგიღებთო, მაშინ დაიბერტყეთ ფეხზე მტერიო და გამოტრიალეთ იქ აღარასდროს არ მიხვიდეთო რა. და წავიდა თამარ. მოკლედ ერთი სიტყვით თამარმა მოუხაზა ამ სამღდელოებას, რომ ატენიდნენ ესე იგი რა ამას და ვიცხოვ ამ ის რაკე მაგას. საღვთისმეტყველო წერილებიდან აძალებდნენ ამ კაცთან ყოფნას, იმიტომ რომ აწყობდათ ეს კაცი რა, იყენებდნენ როგორც უნდათ ისე. ხო და საქმე იმაშია, რომ თავანა თავის დამკვიდრება დაიწყო, ზუსტად აი ააფედა, ანუ დააფიქსირა, ეს უკვე ვერ არის თავის გუაზე რა, ცოტა ხო და ეხლა როგორ მოერეოდა ეს ერთი ადამიანი ამ ხელა სამღდელო, ამ ხელა დღეს რომ ამბავი ხდება, იგივე იყო ზუსტად მაშინაც რა. ხო და ერთი სიტყვით თამარმა დაიწყო ამ უღდლების მხელა წმინდა წერილებიდან რა. ხო და ვერაფერი ვეღარ თქვეს, იმიტომ რომ სამღდელობაში იყვნენ ისეთი უღდლებიც, რომლებიც ახლა მართლა ჭეშმარიტად ქრისტიანები იყვნენ და მათ წინააღმდეგ უკვე ვეღარ აღუდგებოდნენ, ან თავის წინააღმდეგ უარ აღდგებოდნენ მერე მღდლები რა და თვითონვე ან თავის ეპისკოპოსი იმდროინდელი ნიკოლოს გუმამბერიძე ანუ ხედავდა თამაში იმას, რომ ეს ადამიანი ჭეშმარიტ სიტყვას იძახის რა და იცავდა მერე თამარს და ეხლა ეპისკოპოსის წინააღმდეგ უარ აღდგებოდნენ გესმის და ამიტომ ერთი ამბავი მიდიოდა იქ. მერე აქ იყო ჩარეული ეს რუსუდანი, ანუ გიორგი მეფის და თამარის მამი და ესე იგი ამ ტიპებსა და თამარ შორის აგვარებდა რუსუდანი და აქეთ იგი დადიოდა და ღმერთმა იცის ზეებს ლაპარაკობდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მამი და რა თქმა უნდა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე იმ ბიზნესკენ მიდიოდა, რომ თამარი ყოფილიყო ძალაში, იმიტომ რომ უკვე ქალთმოძულეობა აღარ იქნებოდა და თვითონაც აწყობდა, იმიტომ რომ თამარი მისი გამოზრდილი იყო და თამარს როგორც უნდა იცნობდა რა თამარს და როგორ უნდა იმოქმედა თამართან, ისიც კარგად იცოდა რა და აქედან გამომდინარე თვითონ ეს რუსუდანი თამაშობს რაღაცეებს რა. ხო, მოკლედ ერთი სიტყვით რა ხდება ახლა აქ, როდესაც თამარი თამარი გაიყრება მე გიორგის სასიკვდილო განაჩენს გამოუტანენ ეკლესია გამოუტანს უკვე გიორგის სასიკვდილო განაჩენს, იმიტომ რომ აღარ აწყობს ეს გიორგიუსი, კი ჩამოიყვანეს რაღაცა შეპირდნენ რომ მეფე დასავდნენ, მაგრამ ვერ გაუკეთეს, ამიტომ ამათ აწყობს რომ მოიშორონ თავიდან, ანუ საეკლესიო პირებს აწყობთ რომ მოიშორონ თავიდან ეს გიორგიუსი, რომ რაღაცა პრობლემები არ შეუქმნას რა, იმან თავისი გზით რაღაცეები კიდე არ სხვაგან არ მოძებნოს, რაც მე მართლა მოხდა და საბოლოო ჯამში გამოუტანეს სასიკვდილო განაჩენს. ადგება თამარი და შეიწყალებს და გაუშვებს ბიზანტიაში, გააყოლებს თან ურიცხო ოქროს და ვერცხლს. Ну, წადიო რა, წადი შენ გზაზე წადი იარეო რა. ხო და საქმე იმაშია, რომ აქ თამარი არაფერ შუაში არ არის, 10 წლის მერე რომ დაატყავს ეს გიორგიუსი ისევ საქართველოს და მეფობაზე ჩარჩა ამას ეს თავში, რომ მეფობა შეპირდნენ და არ დასვეს მეფეთ. ხო და ჩარჩა ეს რა, რაკნას უნდა და 10 წელი ემზადება იმისათვის, რომ წამოვიდეს საქართველოს, ისევ დაატყავს და
თამარის წინააღმდეგ კი არა კაცო, აი სამღვდელოების წინ იმ პერიოდში ვინც მეფობდა ხო, დღესაც ვინც მეფობს ეს არის უზენაესი თავი და თავი არის ჯერ საპატრიარქო და მერე მეფეს როგორც უნდა ისე ათამაშებენ. ხო და როგორც პარლამენტში პრეზიდენტს როგორც უნდა ისე ათამაშებენ. ხო და მოდის გიორგი რუსი ამ დროს უკვე თამარს გამყარებული აქვს აქ თავისი ძალები. ეს ხო რუსმა არ იცის. თამარს თავისი ძალები გამყარებული აქვს უკვე, როგორ იცით, რა აი რაღაც შემთხვევაში საპატრიარქო კი აღარ წყვეტს, თამარი წყვეტს. ხო და არ წყავს ეს გიორგი რუსი ამ ხალხს. ნუ თამარი ახლა რა თქმა უნდა თავისთავად ეგრევე გააგზავნის თავის საუკეთესო თავარსარდლებს და იქვე ჩაჩა. ეხლა ნახეთ რა საინტერესოა, იცი, გიორგი რუსი ამზადებს ესეთ რაღაცას. შემოიერთებს საქართველოს ნახევარს. ამაში სვანებიც იყვნენ ჩართული. სვანებიც შეუერთდნენ გიორგი რუსს და თუ არ ვიცი, ხევსურებიც ზოგზოგიერთები შეერივნენ მას. ანუ მის მხარეზე იდგნენ. გესმით? ეხლა სვანები მე რო ვიფიქრე, რატომ გააკეთეს ეს სვანებმა? მე ვფიქრობ, ერთი რაღაცა ქონდათ სვანებსაც, რა. სვანების ინტერესი იყო ის, რომ ანუ სვანები ძალიან ესეთები არიან, რა, სამართლიან მოყვარულები, სამართალ მოყვარულები არიან. ხო და გარედან ეს ისე ჩანდა სვანებისთვის, რომ ამ კაცს რასაც დაპირდნენ, არ გაუკეთეს, გესმის? და აქ რა თქმა უნდა თამარია გაჩხერილი, რომ აი ეს საზიზღარი თამარი რეებს უკეთებს ამ კაცებს, გესმის? როგორც გავარდლილი ქონდა სახელი საზღვარგარეთ და მთლიანად მუსულმანურ ქვეყნებში, მოკლედ ერთი შეხედვით თამარი ძალიან საინტერესო პიროვნებაა და ამ სვანებს, რომლებიც ახლა ჯგუფი შეიქმნა, რომ ეს ქალმა როგორ უნდა გაუჩმახოს ახლა კაცს, თან მით უმეტეს დაპირდნენ. ხო და ამიტომ უერთდებიან გიორგი რუსს, მაგრამ ვერაფერს ეს ვერ დააკლებენ. ყოველ შემთხვევაში იქვე ჩაკვდება, საზღვარზევე ჩაკვდება ეს ომი და ისევ შეიწყალებენ ამ გიორგი რუსს, შეიწყალებს ეს თამარი გიორგი რუსს, გააგზავნის ისე. ხო და საქმე რაშია, იცით მეგობრებო? აი ეს ბრძოლა მე-12 საუკუნეში საპატრიარქოსა და ახალი იდეოლოგიას შორის, აი რასაც ქვია ვეფხისტყაოსანი რო დაიწერა და ეს ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები, ვით მარგალიტი ობოლი, ხელი ხელ ნაგოგმანები, რას ნიშნავს, იცით მეგობრებო? ეს წერილები ჩუმ-ჩუმად გადადიოდა ხელიდან ხელში, ხდები? ამის ეს რო ჩავადნოთ ეკლესიის პირებს, ეს წერილები, ხო? ეგრევე გაანადგურდნენ. ამიტომ ამ წერილების გადატანა ხელი ხელში ხდებოდა ჩუმად. აი როგორც ჩვენ დღეს რაღაცა საიდუმლო საქმეებს რომ ვაწარმოებთ ხოლმე ვითომ რა ფილმებში ხო არის მისიონები და ისინი რა, აი ესე ხდებოდა ხოლმე გადატანა და ამ სპარსული ამბავის შედეგად ახალი იდეოლოგია შემოდის უკვე. თამარი აი ამ იდეოლოგიის ის არის მომხრია რა და თამარი კი მომხრია, მაგრამ ეს საპატრიარქო და მთელი სიბნელეთი ამის წინააღმდეგია, როგორც სხვა ისა იდეოლოგიების შემოვიდეს რელიგია კი არა და რელიგია არ არის ეს, უფრო ეს არის რა, აზრომ ფილოსოფია არის რა. ხო და კი გასაგებია რომ თქვათ ეხლა თამარი მაგრად ევასება ესეთ რაღაცების გაგება და კითხვა და მისთვის ამ თამარს ეს ინფორმაციები, მაგრამ თამარის ჯგუფს, მაგრამ ამ თამარის ჯგუფს აი ეს დიდი ბობოლა საპატრიარქო ებრძვის, გესმის? და მოკლედ ჯგუაზე არ არიან ეს საპატრიარქოს ხალხი, დევნიან და დევნიან ამ ვეფხისტყაოსანზე, წვავენ და ეს მერე ოღონდ რა. საქმე იმაშია, რომ სანამ ეს ვეფხისტყაოსანი დაიწერებოდა, დიდი ამბები მიდის, სულიერი ბრძოლები მიდის ამ ეტაპზე, გესმის? ანუ სამეფო კარზე, სამეფოსა და საპატრიარქოს შორის, ან სამეფო კარზე რა ხდება, იცი? სამეფო კარზე ხდება ის, რომ მეფე მართლაც თავის სიტყვას ამკვიდრებს, გესმის? და ამას ვერ იტანენ ეს ისინი საპატრიარქოს ხალხი, როგორ ეხლა აქამდე ეგრე ვიყავით ჩვენ ნებაზე და ეხლა როგორ ქალმა როგორ და გაგვიტრაკოს მაგის დედაც ვატირა,
მოკლედ ერთი სიტყვით მთელი ამხელა ბრძოლები მიმდინარეობს საპატრიარქოს კარსა და სამეფო კარს შორის. ამასობაში თამარი ძლიერდება თავის ჯგუფთან ერთად და ეს საპატრიარქო კიდე გეგმავს იმას, როგორ აი დაასუსტოს და დაასუსტოს თამარი. მიუხედავად იმისა რომ აი ესეთი რაღაცები ბზოლები მიდიოდა თან, მაშინ მონოფიზიტები და დიოფიზიტები ერთმანეთში კარგად ვერ იყვნენ და თამარი მონოფიზიტებთან მეგობრობდა, ანუ მეგობრობდა რა. ხა თამარისთვის ყველა რელიგია და ყველა სარწმუნოება იყო ლეკვილომისას სწორია ესავით რა. ანუ პირველ რიგში აყენებდა ქრისტეს, მაგრამ ნებას რთავდა ადამიანებს, რომ ყოფილიყვნენ თავის რელიგიაში ისე როგორც სურდათ მათ. ეს არაწყობდათ საეპისკოპოსო კარზე და ტვინს უბურღავდნენ თამარს, რომ აუცილებლად ყველა უნდა გამხდარიყო, ესე იგი ყველა მისიანი უნდა გამხდარიყო მართლმადიდებელი და უნდა გადმონათლულიყო იმაზე, რა ქვია, ქართულ ყაიდაზე. მაგრამ ამას არაკეთებდა მეგობრობა ერთადერთი ადამიანი. ანუ თავი თამარის ჯგუფში ახლა რამდენიმე ადამიანი იყო განდობილობის დონეზე რა და ერთი ადამიანი, რომელიც ამას ეწინააღმდეგებოდა, იყო ერთადერთი მთავარსარდალი, თამარის საუკეთესო მთავარსარდალი, რომელსაც ჰქონდა იმის უფლება, რომ უარი ეთქვა აი ამ მონოფიზიტობის მიღებაზე რა, მონოფიზიტობის დატოვებაზე უფრო სწორედ. ხო და მიუხედავად ამისა, რომ აი თამარსაც აქედან უჩიჩინებენ, რომ ეს კენი რა რამე ახლა დაელაპარაკე შენ ხალხს, რომ რა არ გამოვა ეგრე, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ და ის როგორ შეიძლება იყოს უცბად მონოფიზიტი. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით ადგებიან, ეს მოყოლილი მაქვს ადრეც, მაგრამ ადგებიან და ამ ჭიდილში, რომ ესენი ცალკე უბნება, რომ ეს არ არის ესე და თავის რელიგიას მონოფიზიტობას იცავენ, გესმის? ანუ სიტყვით იცავენ, გესმის? სიტყვით იცავენ სომხები და ქართველები ახლა თავის მართლმადიდებლობას თავის სიტყვით იცავენ, რომ არა ჩვენ ვართ მართალი, არა ჩვენ ვართ მართალი, გესმის? ესეთი ბრძოლა მიმდინარეობს საეკლესიო და სამეფო კარზე. ხო და საბოლოო ჯამში რას გააკეთებენ? ძალიან სამარცხვინო რამეს ადგებიან. ეს სასომხეთის წარმომადგენლობა, საპატრიარქო თუ რაც ქვია მაგათ, და საქართველოს წარმომადგენლობა იტყვიან, რომ მოდიო ესეთი რაღაც გავაკეთოთ ახლა, ავდგეთო და გამოვცადოთ რა, ანუ რომელი არის მართალი ჭეშმარიტი რელიგიაო, ესე გამოვცადოთ, რომ ჩვენ მოგცემთო თქვენო ძაღლსო, თქვენ მოგცემთ ჩვენ ძაღლსო და აი ამ ძაღლებს ვაშიმშილებთ საბი დღეო. მერე აი ამ ზიარების დროს, ზიარება მაშინ კოზით კერუდებდნენ პირში, მაშინ იყო პურს აიღებდნენ, ჩააწოდნენ ღვინოში და თვითონვე ჭამდნენ. ყველა თითო ადამიანი მივიდოდა მაგიდასთან, იდგა, ესე იგი ღვინოს თასი, აი ეს ბარძი საბარძიმო, პური ედო გვერდზე, პურს იტეხდნენ, შიგნი აწოდდნენ და ჭამდნენ მერე ამას თავისივე ხელით. კოვს არაფერს არ ტლიკავდნენ კოვს. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით ამას, ანუ ჩვენო მერეო ამ ძაღლსო გადავუგდებთო ამ ბარძიმიან პურსო, ანუ ქრისტეს სისხლს და ხორცო ძაღლს გადაუგდეს ხალხო. გადავუგდებთო მერეო ჩვენო თქვენ ძაღლსო და თქვენო ჩვენ ძაღლსო. და რომელი ძაღლით შეჭამსო, ის იქნებაო არასწორი რელიგია, იმიტომ რომ ძაღლმა არ უნდა მიიღოსო წესითო ის პურიო რა, სისხლი და ხორციო. წარმოგიდგენიათ რა გააკეთეს ხალხო, რა დონეზე იყო საეპისკოპოსო დასული, არ გამიკვირდება დღევანდელი შესახედიდან. ხო და გააკეთებენ მართლაც ამას და საბოლოო ჯამში იმათი ძაღლი შეჭამს პურს და ჩვენ გავიმარჯვებთ. ეს გამოა და მეფე დგას ესე რა. აი მეფე დგას, აი ამ ცერემონიას უყურებს და მისი მეუღლე დავითიც რა და ანუ თამარი და დავითი დგანან და უყურებენ ამ ყველაფერს. აი ხა თამარმა რა თქმა უნდა ყველაფერი იცის, რომ ეს არასწორი ხდება რაც ხდება, მაგრამ ვინ ეკითხება თამარს ამ დროს, ხო? ხო და საბოლოო ჯამში, ანუ რაც ყველაზე მაგარი რაღაც ხდება, აი ყველაზე მაგარი რაც ხდება მართლა მაგ პერიოდში, სახეში რომ
აი ჩამოხსნის მასკას ჩამოხსნის მასკებს ეს არის ის რომ მიდის მონოფიზიტი თამარის თავარსარდალი არ დავასახელებ ამის სახელს ადრე დავასახელე და მე თქვენ თვითონ გაარგვიეთ ვინ არის ეს მიდის იღებს პურს და უნდა ჩააძოს იმაში ზიარება უნდა მიიღოს რა და ის აუკრავს ხელს თავარ ვინც იყო მღდელი მაშინ ეპისკოპოსი არა მღდელი რომ შეარცხვენს რომ ხელს კი არ აუკრავს ეტყვის რომ ძაღლმაც კი არ მიიღო ჩვენმა ძაღლმაო ეს ზიარებაო გესმის და შენ რა უფლებით იღებო ხო და ვითომ გააბანძა ხალხის თვალში მთელი ხალხის წინაშე ეუბნება და ეს თავარსარდალი ეუბნება ესეთ რაღაცას რა ჩემი ღმერთიო ძაღლებზე არ იცდებაო დადებს ამ პურს და წავა გავა ხო და ყველაზე მაგარი რაღაც უთხრა ყველაზე ნაღდი და ყველაზე მხილებადი რაღაც უთხრა ადამიანმა რომელიც იყო მონოფიზიკი მოიცა ერთი წუთი? მოიცა აი ახლა ამერია თავში ტვინში მონოფიზიტი იყო და დიოფიზიტი მონოფიზიტები იყვნენ ერთი ღმერთიანობას აღიარებდნენ და დიოფიზიტები ორ ბუნებას აღიარებდნენ ღმერთის ორ ბუნებიანობას აღიარებდნენ ხო, მოკლედ ეგ ახლა მომივარდა თავიდან, მონოფიზიტი და დიოფიზიტი, რომელი იყო ახლა ცოტა. ხო, მაგას მნიშვნელობა არ აქვს ერთი ან მეორე. ერთი სიტყვით, კარგი რაღაცა ჩავინიშნა, ახლა ეს აქ აქვს ეს რა ქვია რაღაცა. გაჭედვა. რატო იცით აი აქამდე მეგონა რომ ისინი იყვნენ მონოფიზიტები და ჩვენ დიოფიზიტები მაგრამ მე მგონი პირიქით არის იმიტომ რომ ჩვენ ერთ ღმერთიანობას ვაღიარებთ სამების სახით და ისინი ორ ღმერთიანობას აღიარებენ ქრისტეს სახით მე ქრისტეში ორბუნებიანობას აღიარებენ არა ჩვენ ვაღიარებთ ქრისტეს ორბუნებიანობას იმიტომ რომ ქრისტე ღმერთიც იყო და ადამიანიც და ისინი აღიარებენ ნუ ეს გასარკვევი ერთი სიტყვით რა ხო და მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო აქ ხდება ძალიან საინტერესო რაღაცა მე ეს არის პოლიტიკური საკითხები და რელიგიური საკითხები რაც თამარის კარზე ხდება რა ესეთი ომები და თამარის ეხლა პირადულში რა ხდება? აი, ეგ პირადულში რაც ხდება თამარის პირადულში რაც ხდება? მაღაზია ფილმი აგებული. ეს არის ახლა უბრალოდ პოლიტიკური ვითარება, რაც გაგაცან. შეიძლება საერთოდაც არ დავანახო ეს საკითხი, ძალიან ისე დავანახო. მოკლედ რომ ადამიანი უნდა იყოს გათვითცნობიერებული, რომ ეს გაიგოს და ამ პოლიტიკას არ შევეხები მე. მე შევეხები თამარის შინაგანში რაც ხდება, ხდები. აი, აქედან დაнахული. ხო და აი ეს არის საინტერესო. ეგ არაცხობთ. ხო. რა ვქნათ ახლა დავემშვიდობეთ ერთმანეთს? მე მგონი ვილაპარაკე დავიცალე. დავიცალე. ცალცალე. რამე კითხები ხომ არ გაქვთ? კითხები. ხო, ანუ ძალიან მაგარ რაღაც მოხდა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ საეპისკოპოსო კარზე როგორ მაგრად გამოჩნდა, რომ მეფეს ფეხზე იყიდებენ რა. ეხა თუ შენ პატრიარქი ხარ შვილო, ხო? არანაკლები შენზე ნაკლებია მეფე.
შენ თუ ვერ იგებ რა ხდება და ვისი რელიგია უფრო მაგარია და ვისი უფრო გასარკვევია, მეფეს მაინც კითხე. იქ რო დააყენე და ძაღლზე გამოსადე ღმერთი, ხო? ანუ აქ ხო ჩანს ძალიან მაგრად, რომ თამარი ფეხზე ეკიდათ და საერთოდ მის სიტყვას ყურადღებას არ აქცევდნენ, მაგრამ ეს თამარს ესენი ეკიდა აქეთ ფეხზე და თავის საქმეს აკეთებდა, რომ იცოდეთ. ხო, ფეხებზე ეკიდა და ფეხებზე დაკიდება უფრო ისეთი ის არის რა, გვია ჩემი გამოთქმა არის, თორე თამარს ყველაფერი ფეხებზე არავინ არ ეკიდა. ყველა ძალიან გულში ყავდა, ხო? და ამიტომ საინტერესო, ყველაზე მაგრად საინტერესო არის, როდესაც აი ჩვენ აი ამ სცენარზე მუშაობის დროს მე დასაკვირდი იცი, რომ ძალიან დაზიანებული სურათი გვაქვს ჩვენ თამარის. თამარი, ჩვენ ის ვიცით, რომ ძალიან ძლიერი იყო თამარი, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რაში იყო ძლიერი თამარი. ჩვენ გონია, რომ მომებს რო იგებ და ეგ იყო ძლიერი, მაგრამ თამარს როცა ვახსენებთ, აქ სულ სხვა სიძლიერეზე საკითხი რა, აქ არის სულიერ სიძლიერე. სულიერად იმდენად ძლიერი იყო თამარი, რომ აი ამ სიძლიერეებზე ვისაუბრებ მე რა, და არა იმაზე, რომ იქ მოიგო ომი და იქ მოიგო ომი და იქ საქართველოს გააფრთხილა. როგორ გააფრთხილა საქართველოს, იქ იყო თავი. როგორ? ანუ რას ერქვა გააფრთხილება? ოქროებ და ვერცხლებს, რომ შემოდიოდა და შემოდიოდა, თუ იმ ახალ იდეოლოგიებს რაც შემოდიოდა საქართველოში და ესე იგი ხელოვნებაში დაკავებული იყო ხალხი შემოქმედებაში, აღმშენებლობაში, ყველაფერში, რაც შემოქმედებითობას შეეხება, ამ არ არსებობდა ადამიანი დაუსახლებელი. ხო და აი ეს არის მნიშვნელოვანი. აქ როგორ მოახერხა თამარმა მაგისი გაკეთება და შინაგანი, ანუ რამ ხელაბრძოლებით მას გადატანილი ჰქონდა შინაგანად. ეგ რო გავიგოთ ჩვენ და მე რას მიაღწია, ხო? აი ეგ არის მნიშვნელოვანი და არა ის, რომ აი რა მაგარია დასვეს მეფეთ და უკვე მეფია და ვისაც რასაც ეუბნება, ისრულდება. ეგრე არ არის, მეგობრო, არა. იქ სანამ ყველაფერი შეიცვალა და ყველაფერი შეცვალა თამარმა, აი როგორ დღეს ხდება. აბა ივანიშვილმა რა მეთქვას? აბა ვინ რამეს გააკეთებინებს ივანიშვილს? ვისგანაც მართულია ის წყვეც და არა ივანიშვილი. ორზე მეტი იყო. კი. ორი აკადემია ეს დავითის დროს იყო. დავითის. ხო და იცი რა არის მეგობრებო? აი მეგობრებო და მაყურებლებო, მსმენელებო და რა ვიცი, მტრებო, ძილონო და ყვარულო, მე გესაუბრებით ერთ რამეს, რომ როგორც ნათქვამია, რომ მე-12 საუკუნე 21 საუკუნის სარკეა, მართლა სარკეა რა. აი მართლა გეუბნებით სარკეა, გინდა სარკეს ჩაგიხედავს და გინდა ისე გაგიცნობიერებია ის რა. კითხები ხომ არ გაქვთ? კიდე საინტერესოა თქვენი, ანუ ნახეთ, მე როგორც რეჟისორი მინდა თქვენ კითხვა დაგისვათ, თქვენ რა გინდათ თამარის ნახოთ? რა აი რას მოიცურებით, რომ თამარის რომელი ჭრილი უფრო რომელი რა ჭრილში უფრო მოგეწონებოდა თამარის ნახვა? ანუ პოლიტიკურში, შინაგანი, როგორც თამარი, როგორც ქალი, თამარი როგორც მეფე, თამარი როგორც რა ვიცი, რევოლუციონერი, თუ როგორ მოგეწონებოდათ თამარის ფილმის ნახვა თქვენ? რა უნდა იყოს ზედაპირზე ამოწეული და იქნებ საინტერესო იდეებიც მომაწოდოთ და წამოვიდეს მე სხვა რა კურსით დანახაც რა. საინტერესო იქნება თუ დამიწერთ თქვენ მაგ თქვენს სურვილებს. ხო, ნუ აი ფილმის პრობლემა ეგ არის, რომ მოკლე ხანში უნდა ჩაეტიოს რაღაცა ისტორია რა. და ამიტომ
ამიტომ რეჟისორმა, როგორც ესეთი ან სცენარისტმა, უნდა აირჩიოს ერთ-ერთი მონაკვეთი ამ ადამიანიდან. რა განიხილოს, რა ამოსწიოს ზემოთ. მაგალითად, თუ ჩვენ ყველაფერს მიმოვიხილავთ ფილმი გამო ბანძი, იმიტომ რომ როგორი გამოვა, იცი, არც იმაში იქნება დრო, არც იმაში და ვერ იგრძნობს ადამიანის იმაში ვერ შეხვალ. ემპათიას ვერ გაუჩენ ამ პიროვნების მიმართ რა და სადღაც არ უნდა აირჩიოს რეჟისორმა მისი ცხოვრებისეული რაღაცა ჭრილი, რომ იმას მიყვეს, რომ ყველაფერი არ აიდიოს და აჯანსანდანივით არ იყოს ყველაფერი. ხო, დედიკო, ყველაფერი გადმოწეული, ამოსული ზედაპირზე. ხო. ხო, და მაგიტომ ვამბობ, რომ აი ის იდეა, რომელიც გაჩნდა, ხო, და ტრიალებდა ესე თამარი და რა თამარი და ჩემთან მოვიდა ესე რა, აი სცენარი, თვითონ სცენარის დაწერა, როცა დავიწყე 2021 წელი იყო, თუ არ მახსოვს, 20 თუ 21 წელი იყო. წარმოიდგინე, 6 წელი იტრიალა ამ იდეამ, იტრიალა, იდეა არ იყო და იმიტომ ეს დავალება იყო. ეს იყო ჩემი იდეა შინაგანად რო გაჩენილიყო, მეგობრებო, ხო? იქ უკვე მომწიფებული საკითხები იქნებოდა, მაგრამ ეს მოწოდებული იყო. ანუ მითხრას ვიღაცა, ანუ ბერმა მითხრას, ბერმა თუ მღდელმა მითხრას სიტყვა რო გადაიღე. ესე იგი რო დამევალა იტრიალა ჯერ გარეთ სანამ შიგნი შემოვიდა, 6 წლიანი პროცესი იყო ეს და მე შიგნი რო შემოვიდა და შინაგანად გავითავისე და მივხვდი რა უნდა გამეთავისებინა, აქ უკვე მე სულ სხვა რაკურსი გაიხსნა და ნახე რა რაკურსი გაიხსნა. ის კი არა რომ აი როგორც ვიცნობდით თამარს, რომ მეფე იყო და მეფობდა და როგორც მე ვიცნობდი რა ისტორიიდან თამარს, აი ყველა ფეხქვეშ ეგებოდა. ყველა ფეხქვეშ რო გეგება, ეგ ადვილია რა, მაგარი მეფე ხარ, მაგრამ აი ყველა ფეხქვეშ რომ არ გეგება და მაინც აკეთებ იმ საქმეს, აი ეგ არის მნიშვნელოვანი და წამოვიდა მანდედა, რომ ვინ იყო თამარი მანამდე სანამ მეფე გახდებოდა, გესმის? და აი ვინ იყო თამარი მანამდე სანამ მეფე გახდებოდა, აქ უკვე რომ წამოვიდა მთელი ზღვა ინფორმაციები, მაშინ ვიხდი, რომ ესე იგი ეს უნდა დამეწერა რა. ჩემი თვალსაზრისიდან, სადაც გაიხსნა, იმას ამოუწევ, გესმით? ანუ ვინ იყო თამარი სინამდვილეში, სანამ მეფე გახდებოდა. ანუ მისი შინაგანი როგორც ვიცნობთ, ისეთი იყო თუ სხვანაირი იყო? და აი ეს არის ძალიან საინტერესო რა. აი მან არის უკვე რო მე რო გამეღიმა და გამეღიმა კიდევაც და მეტირა კიდევაც და რა ვიცი, ათასგვარი ტრანსფორმაცია განვიცადე. ხო. ასე რომ მეგობრებო, მე მგონი ხა წავალ დაგემშვიდობებით, დავიცალე, გაგანდეთ ყველაფერი რაღაცები, ყველაფერი არა, მაგრამ ბევრი რაღაც, ის რაც გასანდობია, ის თავი უნდა იყოს პირველად ეკრანზე, უნდა იხილოთ და ეს რაც პოლიტიკურ რაღაცები, ახლა ისიც ყველა მიცის და შეგიძლიათ წაიკითხოთ ყველგან და ასე შემდეგ. ფრაზას და ფრაზას შორის ამოკითხულები რაც არის, აი მაგას მე ფილმზე ეკრანზე იხილავთ, როცა იქნება თუ იხილავთ, თუ არა და მე რა ვიცი, წიგნის სახით წაიკითხავთ მაინც, თუ ვერ მოახერხე ამის გადაღება და სხვა გადაიღებს და რა ვიცი, როგორც გადაიღებს, ისე გადაიღოს, მაგრამ მოკლედ დაგემშვიდობებით, ახლა გისურვებთ წარმატებებს, მისურვებთ წარმატებებს და მე გამორთო, მე მინდა. არა, ხო, გამორთე, მაგრამ ჯერ ერთი წუთი დავემშვიდობო ხალხს, ხო? და ალბათ თქვენიცით, მეგობრებო, მიყვარხართ და ძალას მაძლევთ თქვენც, იმიტომ რომ ახლა მარტო კედელს ხო, კედელს ხო გადავიდო. ხო, კარგი, დაგემშვიდობებით ახლა, კარგად. არა. არა? ვერ მოახერხე.